ხაზის რადიო. მოგესალმებით, ვართ ტალღაზე FM 102.4 და ეს არის საზოგადოებრივი რადიო, რომელიც დილის რუის ნახევრიდან პირდაპირ ეთერის რეჟიმში მუშაობს და აგერ უკვე ხაზის რადიოც შემობრძანდა თქვენს ოჯახებში. მე ეკა ვარ ტალახაძე, დღეს ორშაბათი დღეა და დღეს ჩემი კოლეგა თამარ დადიანიძე გაუწყობა ჩემთან ერთად. მოგესალმებით ეკა, დიდი მონატრებით მივესალმებით ჩვენს რადიო მსმენელებს. კი, ნამდვილად დიდი მონატრება, როდესაც ორი დღე არ გაქვს მათთან შეხვედრის საშუალება, მით უფრო რომ ჩვენ ასეთი მნიშვნელოვანი დღე გავიარეთ. თამარ, 23 მაის ჩვენი რადიო 90 წლის გახდა და მე არ მქონდა პირადად საშუალება თქვენთვის მომელოცა. ძალიან კარგად დღეს ხართ, თამარ, დაბადებული. ახლა ჩვენს მსმენელთან ერთად გამოვასწორებ ამას. გილოცავ მინდა რომ ისეთი ლაღი, ბედნიერი და კარგი მეგობარი იყო, როგორცაც მე ვგრძნობ თქვენგან წლების მანძილზე. ეს რაც შეეხებოდა ჩვენს ესეთ სადღესასწაულო და კეთილგანწყობილ დამოკიდებულებას ერთმანეთისადმი, რაც ბუნებრივია, რისი მონაწილეც და თანაზე არის თქვენს ბრძანდებით და მინდა შეგახსენოთ რომ ჩვენ 45 წუთის მანძილზე ვიქნებით აქ ამ ეთერში, ბუნებრივია შეგძლიათ დაგვირეკოთ ნებისმიერ დროს, როცა სურვილი გაგიჩნდებათ. თუმცა ეს სურვილი, მე მგონი, გაათმაგდება მას შემდეგ, რაც ჩვენი გადაცემის დღევანდელ სტუმარს წარმოადგენთ და ეს იქნება რამდენიმე წამში. შეგახსენებთ ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომრებს 249192 ან 249292. გარდა ამისა, ინტერნეტი არ დაგავიწყდეთ, ეს სტუმრეთ საიტს radio1.gr და თვალყური ადევნეთ ჩვენს გადაცემას, გვისმინეთ და შესაბამისად გვიყურეთ კიდეც. ხაზის რადიო. ორშაბათი. მოგონებებად ქცეული სახეების, კადრს მიღმა და კულისებში დანახული ცხოვრება. ადამიანები, რომლებიც თეატრისა და კინოს ისტორიაში შევიდნენ. თეატრისა და კინოს პერსონალური ისტორიები. თამარ დადიანიძე. ხაზის რადიო. აი ესეთმა პერსონალურმა ისტორიამ ზუსტად 10 წლის წინ გაიჟღერა თამარ პიკის საათის პირდაპირ ეთერში. მაშინ ამ გადაცემის წამყვანი ვიყავი ჯერ კიდევ და სტუმრად მოვიწვია ადამიანი, რომელიც მთელი საათის მანძილზე თანაწამყვანის პრინციპით იყო ჩვენს გადაცემაში. ბევრ საინტერესო თემაზე ვისაუბრეთ, ბევრი რამ გავიხსენეთ, ერთმანეთს ბევრი რამ ვასწავლეთ და რომ ვემშვიდობებოდით, აი ასეთი რამ გვითხრა რისი შემოთავაზებაც ახლა თქვენთვისაც მინდა და ჩვენი მსმენელისთვისაც, იმიტომ რომ მე ვფიქრობ მისი დამოკიდებულების, მისი ტექსტის და თუნდაც ხმის ტემბრის გამო ადვილია გამოსაცნობი გახდება, ვინ არის ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი. თუმცა ამას ესეთ გამოცანად ნამდვილად არ ვსახავ ჩვენი მსმენელისთვის, უბრალოდ აი ასეთი განწყობილებით მინდა დავიწყო ჩვენი დღევანდელი გადაცემა. ჩვენ ხშირად საუბრობთ ხოლმე ამ სტუდიაში, რომ ადამიანებს შორის დიდია დეფიციტი სიყვარულისა, ურთიერთგაგებისა და აი ამ ადამიანში მიუხედავად იმისა, რომ სიკეთის და მიუხედავად იმისა, რომ ეს ადამიანი თავისი პროფესიიდან გამომდინარე ამ რა თქმა უნდა ამნიშნითაც შევარჩიეთ, რომ ის არის პროფესიასაც ვიტყვი. ბრძანეთ, რა თქმა უნდა. ხო, არის პროფესიით მსახიობი, არის მეზღაპრე, პოეტი, კომპოზიტორი, დრამატურგი, პილიგრიმი. ხო, აი ბევრი ესეთი ჩამონათვალია და შორ შეიძლება ამან წაგვიყვანოს. თავარი ნიშანი ეს არის, რომ ეს ადამიანი იტევს უდიდეს სიყვარულს ადამიანების და ღვთის მიმართ. კი ბატონო. და მოვისმინოთ, როგორ დავემშვიდობეთ ზუსტად 10 წლის წინ მე და ეს ადამიანი ერთმანეთს. მე მინდა ერთი რამე ვთქვა. ვთქვი და კიდევ ერთხელ ვინაობ. ეს არის ყველაზე დიდი, თუ ადამიანი ჩაუკვირდება და მიხვდება რაოდენ დიდი ძალა იყო ცოცხალი. უცებ გაიკეთებს ხიზს და ამ ხიზს დააგმევს მიყვარხარ. სიცოცხლის გარეშე არაფერი არ ხდება. უბრალოდ ადამიანმა უნდა იგრძნოს, რომ ის არის ცოცხალი, ჩემო ძვირფასებო, ამაზე დიდი არაფერი
სიმდიდრე არ არსებობს. თქვენ ხართ ცოცხალი, დანარჩენი ყველაფერი ზედნაშენი. ძალიან გთხოვთ, ნუ დაიქოქავთ თავს. გიყვარდეთ თქვენი სიცოცხლე და სხვისი სიცოცხლე. აი ეს არის ყველაზე მთავარი. ხაზის რადიო. ძალიან არაორდინალური სტუმარი ყავს ეკა. არა, ადამიანი ყავს, ადამიანი სტუმრა, თამარაც ყველაზე მთავარია. გიყვარდეთ თქვენი სიცოცხლე და სხვისი სიცოცხლეო, ასე დავასრულეთ. კერძოდ, ასე დამიტოვეთ საგზლად მაშინ ბატონო პაატა. პაატა მოისწრაფიშვილია დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი, ვუთხრათ ჩვენს მსმენელს და ეს მართლაც ასეა, მე განსაკუთრებულად მიყვარს ხოლმე ჩემი პაწაწინა, ნუ ამ რადიოსთვის და რადიოს არქივთან შედარებით პაწაწინა არქივის თვალის გადავლება, იმიტომ რომ მერე და მერე წლები რომ გადის, თითქოს ისე კარგად ღვინდება, უფრო კარგად გესმის და იწმინდება ყველაფერი, ზედმეტი მოშორდება და ზუსტად ხვდები რა გითხრა იმ ადამიანმა მაშინ იმ დღეს და იმ დროს და კი ასეა, თუ სხვისი სიცოცხლე არ გიღირს, თუ სხვისი სიცოცხლე არ გეფასება, მაშინ რა აზრიებს ამ ქვეყნაცი? ეს ასე დაგემშვიდობა, ეკადა მარტო. ხო, ასე დაგემშვიდობა და ეხლა საინტერესოა როგორ მოგესალმება. დაგემშვიდები. მოგესალმება ტრადიციულად, იმიტომ რომ სადაც პაატა მოისწრაფიშვილი, აი, აი. დაგემშვიდობისა საქართველოს. მე მინდა რამდენადაც შესაძლებელია და ტექნიკა излево ами сашвалебоза да илоцос техникис самартали მე შემოვედი ყოველ თქვენთან, ყოველ თქვენთაგანთან ოჯახში და პირველ რიგში დილამშვიდობისას. მე მართალია მე არ ვიქნები, მაგრამ ვიტყვი მაინ შუადღე მშვიდობისად. მე ისე არ ვიქნები და საღამო მშვიდობისად და მე ძილინებისად, განსაკუთრებით ბავშვებს, კეფერებით. კეფერებით და მიყვარხართ. მაგრამ თიყავი. სულ მალე მეზღაპრის სახლს ავაშენებ და ყველანი ერთად ვიცხოვრებთ. ყველანი ერთად ვიქნებით. კეფერებით ბავშვებ. და აუცილებლად სადაც თქვენ ბრძანდებით, იქ არის სანთელი აუცილებლად, ხო? თუმცა მე მახსოვს, სანთელს ყოველთვის ანთებდით ხოლმე, აი ამ არგანი დავარქვათ, თუ ჯოხს ეძახით, არ ვიცი როგორ ქვია თქვენს განუყრელ მეგობარს, წლებია უკვე. ხო, ეს არის ისეთი კიბე. მართალია ჯოხია, მაგრამ კიბეა. იქ სადაც ვერ შეწუდები ამ ჯოხის მეშვეობით, უფრო მეტად ადვილად ხდება შეწუდანა. არსებობს შანდალი და დღეს რატომღაც ეს ჩემი პატარა შანდალი, რომლითაც დავდიოდი სხვადასხვა ქვეყნებში, სხვადასხვა უდაბნოებში, ვანთებდი სანთელს ამ შანდალში და ისე ველაპარაკებოდი ღამეს, დაღლილ ღამეს, რომელიც მეუნებოდა დაიძინაო. მაგრამ მე მაინც ღამესთან ერთად აგვირდებოდი იმ სივრცეს, სადაც დასისინებდნენ და დაშარიშურობდნენ ქვეწარმავლები თუ სხვადასხვა ხეცები. და რაც ყველაზე მთავარია, მათ ესმოდათ ჩემი სიყვარულის ამონასუნთქი და მე ხო ძილშიც, სიფრიზლეშიც, ყველგან ერთადერთი რამე დავდივარ და ცოცხლობ. მე მინდა რომ სამყაროს რა შეიძლება მეტი მოსიყვარული ადამიანი ყავდეს, იმიტომ რომ აქედან გამომდინარე ჩვენს გადავრჩებით და რაც მთავარია ჩვენი მომავალი თავობა გადარჩებით. ბატონო პაატა, აი პილიგრიმობის ეტაპი თქვენს ცხოვრებაში განსაკუთრებულად საინტერესოა, მაგრამ ვიდრე იქამდე მივიდოდეთ, ბავშვობიდანვე საინტერესოდ დაიწყეთ ცხოვრება და რას გულისხმობ? პირველ რიგში მინდა ცოტა დაგვიანებით, მაგრამ დაბადების დღე მოგილოცოთ, რომ რაღაც ერთი მისცი. ბათუმიდან დავიწყოთ ეკა, იმიტომ რომ მე ვიცი ბატონი პაატა ბათუმში დაიბადა. კი, მე დავიბადე ბათუმში ნამდვილად. იცით რა არის, ძალიან უცნაურია ეს ყველაფერი. ამას ყველაფერს მაშინ რაღაც ახირებად მეთვლიდნენ, მაგრამ
ხუთი წლის ვიყავ, ეს ფელმა ბათუმა იცის და სამეზობლომ, სამეგობრომ. ხუთი წლის ვიყავი, როცა აი ბუიოკებამდე, ახლა ვინც ბათუმელი მისმეს, მას ეცოდინება, რომ ბუიოკამდე გავდიოდი, ბუიოკზე ავძრებოდი და თევს ვიჭერდი. ხო და საკმაოდ ბევრს ვიჭერდი, 3 კილომდე, ზოგჯერ 4 კილოც დამიჭერია და მერე ამ თევს ვაბარებდი, ხო? არიან ადამიანები, რომლებსაც რომ მიუტან თევს, ხო, ისინი გაყიდიან და შენ იმის ნახევარს მოგცემენ. ანუ ბავშვი ვიყავი და 5 წლის ბავშვი, ალბათ ნახევრის ნახევარს მაძლევდნენ, მაგრამ ის ფული მაინც დედილოსთან მიმქონდა და ამით ვცდილობდი, რომ რაღაც ჩემი წვლილი შემეტანა ოჯახში. აი, ჩემ დაუნებურად ხდებოდა ეს. მე არი ფიქრობ, რაღაც განსაკუთრებულად კარგი ადამიანი ვიყავი. მერე იყო ველოსიპედით ფოსტას ვაწოდებდი, ესეც ყველა მიცის, ხო? სამ მანეს მაძლევდნენ ამაში და ამასაც დედილოს ვაძლევდი, რომ აი დედილო, მე ესე ვიშრომე. მერე იყო ესეც სასაცილო მდგომარეობა, რა თქმა უნდა. 21 სექტემბერს ქათმებს ვიჭერდი, ну ეს იუმორია. იმის შემდეგ ბევრი დრო გავიდა, რა თქმა უნდა, და ამ გადასახედიდან ეს სასაცილოა, მაგრამ პაპა გიყვარდათ ძალიან. ხო, ну რა შეეხება мама ჩემს პაპას, ხო, მე მას მიუძღვენი მთელი ჩემი ცხოვრება და თუ კი მე დღეს ვარ, რაც ვარ, ხო, ეს მისი დამსახურება, მას მიუძღვენი მე მთელი ჩემი ცხოვრება და პაპა არის ყველაზე დიდი ადამიანი. რატომ ბატონო პაატა? იმიტომ რომ ის რითი იყო ასე ახლა ძალიან რთულია ადამიანს ოჯახის წევრზე კითხო, რატომ გაქვს ასეთი განსაკუთრებული დამოკიდებულებაო, მაგრამ ალბათ გამოკვანძა რაღაცა თქვენში თავის დროზე, ხო? ხო, ისეთ რა არის თავის დროზე პაპა თანამდებობის პირი იყო, მაგრამ ნუ მე რა ცხოვრებამ მაშინ ძალიან პატრიოსანი ხალხი არ უყვარდათ და ნუ ისიც იმ სისტემის თუ იმ ადამიანების მსხვერპლი აღმოჩნდა და ამას ყველაფერს ძალიან განიცდიდა. მაგრამ მე მყავდა ძმა ლაშა, რომელიც იყო ძალიან დიდი მოვლენა ჩვენს ოჯახში. მე მაშინ დაბადებული არ ვიყავი, რა თქმა უნდა. ის ჩემი ძმა გარდაიცვალა 5 წლის და მერე მოხდა ისე, რომ მე გავჩნდი და დამარხეს ლაშა. მაგრამ 5 წელს რომ მიუახლოვდა ჩემი ასაკი, მეზობლებმა უთხრეს, რომ ისევ არ მოხდეს ეს ტრაგედიაო და სახელი სხვა დაარქვითო და დამარქვეს პაატა. ანუ მე ლაშა პაატა ვარ რა, თუ შეიძლება ეგრე ითქვას. და პაპა დადიოდა, მე ავათი იყო, ჯოხი დადიოდა და ყველგან დამძდევდა და მაკონტროლებდა და მახსოვს მისი ბოლო სიტყვები, როცა მე თეატრალურ ინსტიტუტში ჩავაბარე, რო კუბო არ გამიკეთეო, კუბოს ნუ გამიკეთებო, დედილოს ეუბნებოდა და ამ ფულითო დაზოგეო და ბიჭო რაღაცეები უყიდეო. ეს რა თქმა უნდა ცოტა ისეთი ცრემლის მომგვრელი სიტყვებია, იმიტომ რომ გამოძახილია ამ საუკუნიდან იმ საუკუნეში, მაგრამ ის საუკუნე იმდენად კეთილშობილურად სათუთია და აი ეს ყველაფერი იმდენად უცნაურად სულიერია, რომ ერთგული მსმენელი თქვენი ალბათ, რამე თუ მათაც ყავდათ მშობლები, ალბათ გამიგებენ ამ ჩემს სისუსტეს, როცა მე აი ესე ვლაპარაკობ ჩემს პაპაზე. ბოდიშის მოხდით თუ სიტყვა გამიგზელდა. მსმენელს ვუთხრათ, რომ პაატა მოისწრაფიშვილია დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი, ვართ ტალახაძე FM 102.2. რა თქმა უნდა, პირდაპირ ეთერში და თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერ დროს დაგვირეკოთ 249192 ან 249292. და ბავშვობიდან ჰქონდათ მიდრეკილება ამ ხელოვნებისადმი, ხო, თქო, მღეროდით რამდენიც მიცი. ო, ისეთ რა არის? თეატრითაც იყავით გატაცებული. ბავშვობაში სკოლის გუნჩი მღეროდი, როგორც მახსოვს. ხო, კი. მე და ჩემი ბავშვობის მეგობარი გიაძიძიგური, რომელიც დღეს ორერას მუსიკალური ხელმძღვანელია.
თუ გესმის ჩემი, კარგად ვიყავე, მაგრად ვიყავე და ყველა ეს ადამიანი ვის ხელოვნებას ემსახურება. ხო და ეს თეატრი პიონერთა სასახლეში ბატონი ოთარ წურქავა, ხო რაღაც კაკო ნიკო და საათი თუ რაღაც მახსოვს, ესეც რაღაცე ვგავდით ხო. დიდი მადლობელი ვარ მისი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ რაღაც წამის ფიქრი ჩადო ჩემში. მე ძალიან მადლობელი ვარ ბათუმის ილია ჭავჭავაძის სახელობის სახელმწიფო დრამატურგიული თეატრის რეჟისორის, იმდროინდელი რეჟისორის გურამ აბესაძის. ძალიან მადლობელი ვარ ძალიან დიდი ადამიანის, რომელმაც ირწმუნა ჩემი, იუსუფ კობალაძის, იმიტომ რომ არა იუსუფ კობალაძე შეიძლება რაღაცნაირად ცოტა სხვანაირად წასულიყო ცხოვრება ჩემი, იმიტომ რომ მან დედილოს ბევრი ისეთი ქათინაური უთხრა, იმ დედილოს, რომელსაც ერთი სიტყვა ხიდათ ეჩვენებოდა ამ ქვეყანაზე ჭაობსა და გადარჩენა შორის და ასე შემდეგ. მე საერთოდ კეფერებით და იმიტომ მიყვარხართ ყველანი, რომ ყველამ ზოგმა ავტობუსის ბილეთი ამიღეთ, ზოგმა ერთი ბუშტი, ზოგმა რა ვიცი რამდენიმე მარცვალი მზესუმზირა მაჩუქეთ. მადლობელი ვარ ყველაფრისათვის, ვხედავ, დიდი მადლობა. იყო პერიოდი, როდესაც გალიებსაც ყობდით ლომებისთვის. აჰ, კი, ხო. ხო, ცირკში კი, ახო, კი, ცირკში მუშაობდი 3 თვე, როცა დამთავრდა სკოლა, არ დადეგებზე წავედით, მაშინ ვიყავი 12 წლის, ხო, 12 წლის. და დედილომ გამიმეტა ამ საქმესთვის, გამიმეტა ეს პატარა ბიჭი, ამ ხელა ლომის გალიებს ვათრევდი, მაგრამ მე ვთვლი, რომ ის სწორად მოიქცა, იმიტომ რომ იმ ლომის გალიების სიმძიმე და იმ ლომების სუნის ყნოსვა, ხო, ალბათ ბევრ ამაში დამეხმარა, იმიტომ რომ თუ კი მე უამრავ ჯერ ქვეწარმავალი შემხვედრია იმ ცირკში მყოფი ქვეწარმავლიდან გამომდინარე, ალბათ ის ქვეწარმავლები სამყაროს ქვეწარმავლებთან ერთად ალბათ იქედან მიცნობენ. ეს რა თქმა უნდა იუმორით ვამბობ, მაგრამ იცით რა არის, ყველაფერი მაინც კანონზომიერია, რაღაცას წარმოშობს და შობს. ბატონო, მე მინდა ახლა შემოგთავაზოთ, გაიხსენოთ აი ეს პერიოდი, როდესაც თქვენ გზანდებოდით ციფერი ლურჯი მონასტრის, ხო? დარაჯი. ვა, ეს აიდან ეცეთ. ა, ხო, ლურჯი. ხო, მაშინ ხო, აი ეს ახლა. დახლებაც ისეთი გოგ, ამბავი უნდა მოყვეს ამას რაღაცა. დიდი სხივი შემოვიდა იმ პერიოდში თქვენ ცხოვრებაში. ნუ ეს მართლა რაღაც ეს აუცილებლი იყო რა. ალბათ ესეც. მე ვიყავი ლურჯი მონასტრის დარაჯი, ეკლესიის დარაჯი. ეს იყო ყველაზე სასტუმრო ჰილტონი ჩემს ცხოვრებაში. იმიტომ რომ აღარ მეძინა მიტოვებულ მატარებლებში, აღარ მეძინა მშენებლობებზე, ფოსტაში, სადაც თვებოდა ფოსტა. და მოხდა ისე, რომ ცისფერ მონასტერში საყარაულო ოთახში ძალიან დიდმა პოეტმა ტარილ ჭანტურიამ თავის მეგობარს, ვინც იყო მაშინ მედიცინის ისტორიის მუზეუმი იყო, შენგელია იყო გვარად, იმას თხოვა, მე ვთხოვე, რომ იქნებ ამ საყარაულოში დავიძინო მე. და დარაჯმა თავისი ხელფასი მიიღოს, უბრალოდ მე დავიძინო. და მართლაც ტარილ ჭანტურიამ ეს ძალიან დიდი სიკეთე გამიკეთა რა, ეს ანამცოცხალი ვარ მე, ამ სიკეთეს ვერ დაუვიწყებ თავდახრით მის წინაშე. და იქ სულა შემთხვევით ერთ დღეს მოფრინდა ფერება, რომელმაც გამეჩინა ხუთი შვილი. სკამზე იჯდა, ხო? ხო, და რა უთხარით? ციდან ხო არ ჩამოფრინდი მეთქი. ხო, რა საოცარია ეს ყველაფერი. კაი, ნუ გადავყლით რა, ნუ გადავყლით მაგა. საოცარია. ხო, ფერება ძალიან დიდი ექიმია და ძალიან დიდი ადამიანია. ეს არის ფაქტიურად შეიძლება ითქვას ადამიანი, რომელიც დადის და ეხმარება ყველას და ყველაფერს, რომ მათ
ლამაზი ცხოვრება ქონდათ, ჯანმრთელები იყვნენ, ფერება მართლა დიდი ექიმია. რაც თავარია ბერის დედა და აი აქედან გამომდინარე ალბათ უფრო სხვანაირად ცხოვრობს. ფერება არის დიდი საჩუქარი, რომელმაც აი ახლა ხო კიდე ერთი შვილი მაჩუქა, რომელსაც ქვია თეკლა. ხაზის რადიო. აი თეკლა ახსენეთ და თქვენ ჩვენი საუბრის დასაწყისშივე ვადნობა და განსაკუთრებულად მათ მიმართეთ და ვიცი რომ ბავშვებისადმი რაღაც არამქვეყნიური სიყვარული გაქვთ. აი მაშინ როდესაც ჩვენ პირველად შევხვდით ერთმანეთს 10 წლის წინ, მაშინ ამბობთ რომ ესენი არიან საღებავებიც, ეს არის პალიტრაც, ეს არის ფუნჯიც. თორე ჩვენ უფროსებმა კარგად მოვუაროთ და შევქმნათ მათგან ნახატი. და სწორედ აი ამ სიყვარულზე დაფუძნებული ის გეგმები, რომლებიც თქვენ გინდათ რომ განახორციელოთ ზღაპრის სახლს გულისხმობ. ხო, ზღაპრის სახლს რაც შეეხება, პირველი სართული უკვე გაკეთებულია, ძალიან დიდი დახმარება გამეწია მეგობრებმა, ძალიან ბევრნი არიან ისეთი ზღაპრის სახლი გამეკეთეს, რომ სიზმარშიც ვერ წარმოვიდგენდი. მე ძალიან დიდ პატივს ვცემ მეგობარს და მეგობრობას და ყველას მოგიწოდებთ, გაუფრთხილდით მეგობრებს. შეიძლება მოხდეს ისე, რომ რაღაც გეწყინოს მეგობრიდან, იმიტომ რომ ამინდია ხან წვიმს, ხან მზეა, ხან თოვს და ხან ხოშკაკალია და მეთომეტეს ადამიანი ბუნების ნაწილია. მაგრამ ყველაზე მთავარია, რომ რაც არ უნდა წვიმა იყოს, წვიმას ყოველთვის მერე მზე მოსდევს. ანუ ჩვენ უნდა გაუფრთხილდეთ ჩვენს მეგობრებს. ამაზე დიდი ძალა არ არსებობს დამიჯერეთ. მე ყველა მეგობარს მივესალმები და საერთოდ მეგობრობას მივესალმები და ჩემო ძვირფასო ქვეყანა, ჩემო ძვირფასო ქვეყანა, სამეგობროს დაგილოცავ, იმიტომ რომ შენს როგორც ცოცხალი არსება მეგობრები გყავს. და თქვენი მეგობრები არიან ბავშვები? ჩემი თქვენ ახერხებთ ამას შესანიშნავად, რომ დაიმეგობროთ ბავშვები? ეცით რა, მხოლოდ ბავშვი ეს დათო ყოველს მეგობარია. ხო, სხვას ვერავის ვანდე ფიქრი. მომავალი გადაგვარჩენს. ერთადერთი ეს თუ გვიხსნის და თუ მომავალი გადაგვარჩენს და მომავლის სახელი ბავშვია, მოდი რა კეთილი ვინებო და მივიღოთ მონაწილეობა მათ აღზრდაში. მარტო ვაჭამოთ, ჩავაცვათ და წიგნები ვიყიდოთ, ეს არნიშნავს ყველაფერს. ჩემო ძვირფასებო. კი ბატონო, და თქვენ წეღან მიესალმეთ ყველას მეგობრებს, ზოგადად მეგობრობაზე ისაუბრეთ და საშუალება გაქვთ თქვენს მეგობარს პირდაპირ ეთერში მიესალმოთ. ჯიმი ჩაჩავა ყავს ჩვენ ხაზზე და სხვათა შორის დაუცნაურობა წაწავა წყვით ეკა, როდესაც სატელეფონო საუბარი მქონდა, ხო, საუბარი მქონდა მე ბატონ პაატასთან, ვეკითხებოდი მის მეგობრების შესახებ და არჩევანი გააკეთა არ შემოქმედ ხალხზე სახელოვან ადამიანებს. რაც თავის შეიძლებოდა თუნდაც მის მიერ იგივე კინოფსახიობთა თეატრიდან აგვეღო მისი არჩევანი გააკეთა ჩვეულებრივ რიგით ადამიანებს. მაგალითად ბატონი ჯიმი, ვიცი რომ კინოსტუდია ქართულ ფილმში მუშაობს, ეტლებს აკეთებს, ფაიტონებს ამზადებს. მოგესალმებით ბატონი ჯიმი. დილამშვიდობის. ამან დილამშვიდობის. როგორ გიკითხოთ? ჩვენ პაატა მოისწრაფიშვილი ყავს დღეს სტუმრად ამ ეთერში და მოგვინდა რომ თქვენს გაგესაუბროთ, იმიტომ რომ მე ვფიქრობ მასთან მეგობრობა მართლაც გამორჩეულია და რა ნიშნით ეს თქვენ უნდა გითხრათ, იმიტომ რომ მე ჩვენ რეზიუმეს კი გავაკეთებ ჟურნალისტებისთვის, ზოგადად ესეთ ადამიანებთან და ზოგადად აუდიტორიასთან ურთიერთობა რას ნიშნავს? როგორი მეგობარია პაატა მოისწრაფიშვილი? ანუ მოისწრაფიშვილი არის ერთგული მეგობარი, რომელსაც შეუძლია მეგობრობაც მოპაგვერდეს და თქმა რა ვიცი კიდე
რა შევძლია, ძალიან ბევრი შევძლია. უბრალოდ რა მითხრა, იცით ბატონო ჯიმი, ეს ადამიანებიო, თუნდაც ბატონი ჯიმი, ისეთი ხალხიაო, მარტო კარგს კი არ გეტყვიან ჩემზე, რაც ვარ სწორედ პირდაპირობით გამოირჩევიანო. შესაძლოა სულაც რაღაც უარყოფითიც კი თქვანო. აა, უარყოფითი არ აქვს მაგ ადამიანს. განსხვავებული? ბატონო? განსხვავებული? განსხვავებული ყველაფერი. აჰა. ჩვენგანაც სამეგობროშიც განსხვავებული ადამიანია. ადამიანი, რომელსაც შეუძლია სიკეთის მეტი არაფერი არ აკეთოს. რა ცხოვრობს ბავშვებისთვის, ახალგაზრდებისთვის, რა ვიცი, ყველაფერს გაგსაკეთოს მათთვის. თქვენი მეგობრობა როგორ დაიწყო, გახსოვთ ბატონო ჯიმი, საერთოდაც სად შეხვდით პირველად ერთმანეთს, ან საერთოდ რატომ მოგინდათ რომ გაყოლოდა მერე თქვენი გზა პარალელურად? შეხვდით კინოსტუდია ქართულ ფილმში, როცა მოვიდა მსახიობთა თეატრში პაატა, თეატრალურ დაამთავრდა მოვიდა ჩვენთან, მაშინ გავიცანი პაატა და მის შემდეგ მეგობრობდით და 99 წლიდან მეზობლებიც ვართ. ოჰო. თქვენ რამე სამეგობროს ეტლიც გექნებათ? არის ხო? კარგი, ამ შანსს ახლა ხელიდან არ გავუშვებთ ჩვენ როგორც ჟურნალისტები. ცოტას თქვენს პროფესიული ნიშნითაც დაგეკითხებით, ბატონო ჯიმი. კიდევ ამ პროფესიით მუშაობთ და კიდევ არის ინტერესი აი ამ თქვენი საქმიანობისადმი? ინტერესი გითხრათ რომ არის, ვერ ვიტყვი მაგის მაგას, მაგრამ მე მუშაობ ისევ მაგ პროფესიით. ამ წუთში სახში ვმუშაო. დიახ. და ამზადებ ხოლმე ნაგირებს, ხოლმე პარემონტებს და რაღაცა ისეთ რაღაცებს ვაკეთებ. აჰა. ჩვენ დაგპირდებით რომ ერთ-ერთ გადაცემაში აუცილებლად მოგიწევთ. დიდი მადლობა. რომ უკეთ გაგიცნოთ, ბატონო ჯიმი, ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ამბილი ჩვენთან. დროებით. დიდი მადლობა რომ პაატასთან ესე შემოხვეჭდით. კი ბატონო, მსმენელს გაუჩნდა ჩვენთან შეხმიანების სურვილი. მოგესალმებით. დიახ, გისმენთ. მოგესალმებით. მე ვარ. თქვენ ძანდებით ნამდვილად. მოგინეში, გამარჯობა, გინესალი. აი მეგობრობის შესახებ უნდა თქვა. ბავშვობაში საერთო ბანოში ვიყავით და წავიკითხე, ტატუირობა ჰქონდა ჭკლავზე. ძმაკაცობა წულია, ყველაფერი ფულია. და ცხოვრებაში მარცხე დაბუწმოდი. ორი მეგობარი მყავდა, ორივე მიღალატა. ეს მაგ გოგონა რომ მიყვარდა იმასთან აურია ენები. და მეორემ კიდე სამხედრო სასწავლებელი რომ დავამთავრე, ხუთები მივიღე და არც კი მომილოცა. აი მეგობრობაში თურმე შურის ყოფილა. და ნაცა რომელსაც საბედნიეროდ ალბათ ჩვენი სიკეთით უნდა ვძლიოთ და ჩვენი დამოკიდებულებით. აი ეს არის მთავარი ბატონობად. აი მე მგონი ადამიანებს ყველაზე მეტად იცით რა გვიჭერს ერთმანეთში, თუნდაც პაწაწინა, მაგრამ სიკეთის მართვის პოვნა იმდობრო. და თუნდაც მიკევების. ეს თუ მოახერხეთ, მე ვფიქრობ ძალიან ადვილია ურთიერთობა. შესაძლოა იმ ზღვარს გადააბიჯო და საკუთარ თავსვე დაუსვა კითხვა, ნიტავ როგორ ვიყავი მანამდე, როცა აი ამის ხედვის თვალი მქონდა დახშული. და ასევე მიტოვებს. ყველაზე მთავარი ალბათ არის ის, რომ ადამიანმა იპოვოს საკუთარ თავში სხვისი დანახვის ძალა. იმიტომ რომ ეს ძალიან ძნელია სხვა დაინახო. აი როგორც ფანქარს სჭირდება წათლა, ისე სჭირდება ამას ყოველნაირად მეცადინეობა. იმიტომ რომ ადამიანი ნატრულობს ფრენას, მაგრამ ის ხო ფიზიკურად არ დაფრინავს. ანუ მან უნდა შეამზადოს თავისი სულიერი მდგომარეობა ისე, რომ იგრძნოს თითქოს დაფრინავს, ხო? აქედან გამომდინარეს, მან უნდა შეამზადოს თავისი სულიერი მდგომარეობა ისე. მე ისეთ რა ზოგჯერ მეტყვიან, რომ ესეთ ჭყალებში ვამბობ, იმიტომ რომ საკუთარ თავზე ლაპარაკი ცოტა უხერხულია. მაგარი კაცი ხარო და კარგი კაცი ხარო და რაღაცებს ამბობენ კიდევ, მრავალწერტილი, კარგი და არა, უბრალოდ დრო არა მაქვს სიცუდისთვის. აი ეს არის ყველაზე სწორი ნათქვამის სიტყვა. მე დრო
არა მაქვს სიცუდისთვის, იმიტომ რომ სიცუდესაც ხო დრო სჭირდება რა. სულილი არ გაქვთ. ხო, ნუ იმასაც დრო სჭირდება, ხო? კიდევ ერთი მსმენელია ბატონო, ბატონო. მოგესალმებით, ეთერში ბრძანდებით თუ გესმით, ჩვენი ხმა გისმენთ. ალო? დე. მოგესალმებით, გენაფალე. შაბათი კვირა იყო და ვერ მოვასწარი თქვენთვის მოლოცვა. გილოცავთ რადიოს დაბადების 90 წლისთავს. დე. და ამათანვე ჩვენ საყოველ თამუნა აი დადიანიძე მანდროგიძე დაბადების დღეს თუ კარგად იყავით ჯანმრთელად ბედნიერი იყარე და იმრავლეთ. ძალიან დიდი მადლობა. ვართ ტალღაზე FM 102.4. ეს არის ხაზის რადიო და ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლავთ ჩამოთვალოთ თამარ. პოეტი, დრამატურგი, მეზღაპრე, მსახიობი, პილიგრიმი, კომპოზიტორი. პილიგრიმობა, იერუსალიმში მოგზაურობამ თან ფეხით სვამ, ასე ვიტყოდი. განსაკუთრებული ის შემოიტანა ხო? წერანგი ახსენა რა, უდაბნები გავიარეო და ესეთი სირთულები და დაფრკვლებები გადალახეთ. ისიც რა არის, მე მინდა რაც შეეხება. და ხშირად სიკვდილისთვისაც ჩაგიხედავთ თვალებს. რაც შეეხება იერუსალიმს ხო, მე მინდა ამას არ შეხედოთ აი ესეთი, რომ აი ეს ნახე რა გააკეთა. ნებისმიერ ადამიანს შეუძლია აქედან მე არ ვიცი რა კანადამდე ჩავიდეს, იერუსალიმამდე ჩავიდეს და არ ვიცი რა ნებისმიერ A პუნქტიდან B პუნქტამდე მივიდეს. ნებისმიერ ადამიანს თუ კი მოინდომებს, ასე რომ მე განსაკუთრებული არაფრით არა ვარ, შეიძლება განსაკუთრებულად გამიფრთხილ და უფალი რო ცოცხალი ვარ. ეს სხვა. კი ბატონო, თქვი. ეს სხვა, რომ მე ცოცხალი ვარ და გადაორჩი იქ ასე შემდეგ და ასე შემდეგი გველმა არ მიკვინა, მორიელმა არ მიკვინა, ლომმა არ შემჭამა და ასე შემდეგ, იმიტომ რომ საკმარისი იყო იქ რაღაცას ეკმინა, ვინ იყო ჩემი მშველელი, დამთავრდებოდა იქ ყველაფერი. ამ თვალსაზრისით კი ბატონო, მაგრამ დანარჩენი, რომ აი ფეხით ამდენი 1000 კილომეტრი გავიარე, ამაზე მე არ მინდა ესეთი რაღაც განსაკუთრებული საუბარი, რომ აი ნახე რა გავაკეთე. არაფერი, ჩვეულებრივად მივდიოდი ფეხით. რომელი წლებია? ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ამის გაკეთება. ეს რომელ წელს იყო? ეს არის 96, 97, 98. რამდენი ხანი მოანტომეთ აი ამ მანძილის დაფარვას? 89-ში უკვე ვიყავი იერუსალიმში, სამარია, გალილეა, ტვერია, გოლანები, იუდეის უდაბნო, ნეგევის უდაბნო, ბეთლემი, ნაზარეთი, იორდანე, ხო? და სამარტო, ღიაცის კონტანო ზარის გარეშე. ხო და არა, ესეც არ არის ძალიან რთული, იმიტომ რომ მე ვიცი ადამიანები იმაზე კლდეზე კიდიან და ისე ძინავთ. ეს არ არის განსაკუთრებულად აღსანიშნავი. მთავარია რომ ცოცხალი ხარ. მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ცოცხალი ხარ, იმიტომ რომ რასაც იქ შეხვდები და იმას ყველაფერს რო გაუძლებ და გონება კიდევ რო გიმუშავებს და ცხოვრების იმედი გაგ და მადლობა სუხტი უფალს ამისთვის, ეს ცოტა სხვამცნება და ფიზიკურ დატვირთვაზე საუბარი ნამდვილად არ ისურს. არა, ფიზიკურ დატვირთვაზე არც ჩვენ არ გვინდოდა აქცენტის გაკეთება, უბრალოდ ბატონო პაატა, ეს ის მდგომარეობა, ისე თქვენ დაგესესხებით, მაშინ ბრძანეთ რომ თითქოს გამოდიხარ საკუთარი თავიდან და სადღაც შორიდან დაყურებ საკუთარ თავს. ბუნებრივი ამ ყველაფერს უკვალოდ არჩეულია. ისიც იყო რომ რაღაც გარკვეულ პერიოდის მანძილზე თქვენ ფიქრობდით, აი საერთოდაც დავრჩე ამ გზაზე თუ დავუბრუნდე ოჯახს? არა, მე მინდოდა ამ გზის გაგრძელება, მაგრამ ფერებას ვერ უღალატე. აი და აი ეს არის მთელი ჩემი ყველაზე დიდი ღალატი უფლისადმი, რომ მე ვერ უღალატე ჩემს მეუღლეს, ჩემს ოჯახს და ვერ წავედი ამ გზით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სულიერი შვილი მყავდა, ის ბევრი კიდევ უფრო ბევრი გახდებოდა, კიდევ უფრო ბევრი და თქვენ ალბათ ისიც ჩემი ერთადერთი მინუსი რაც შეიძლება ამ ცხოვრებაში იყოს, ისაა რომ ცოცხალი თავის არ დავთმობ. მე რო ამ გზაზე შემდგარიყავი, ათასები იქნებოდა, მილიონები, მილიონები იქნებოდა, მილიარდები. ანუ უბრალოდ დავამთავრებდი სიცოცხლეს გზაში.
მე არ დავნებდებოდი სანამ მთელს დედამიწას, მთელს პლანეტას სიყვარულის ფორმას არ მივაღებინებდი. მე არ დავნებდებოდი. ახლა რამდენად შევძლებდი ეს სხვა საკითხია, მაგრამ ერთი რამე ნამდვილად შემიძლია თქვა. ვერც ვერავინ ვერ გადამიდგებოდა წინა, ახლა ნუ თუ მომკლავდნენ იმ ქვეყნიდანაც გავაგრძელებდი ამ ბრძოლას, იმიტომ რომ იცით რა, ეს არ იფიქროთ რომ არის ჩემი აი ახირება, აი მის უნეტარესობას დიდი მადლობა, რომ ჩემი წამს და სჯერა ის რო არა ეს ცალკე სალაპარაკო თემაა, რომ საერთოდ ცოცხალი არ ვიქნებოდი, იმიტომ რომ როცა შენი სჯერა მას და შენ გაქვს ეს ფუფუნება, შეიძლება ასე ითქვას, რომ ყოველთვიურად მას ჩააბარო შენი გამოცდები, სულიერი გამოცდები, ეს იქნება ფერწერა, ეს იქნება პოეზია, ეს იქნება მუსიკა, ეს იქნება დრამატურგია და ის პირადად იბარებს ამას, ხო? Ну, ай, წარმოიდგინეთ, ზებედნიერი ადამიანი ვარ. ნამდვილად ასეა. რამდა გაწერინა 60-ში ჯოჯოხეთი? აი 10 წლის წინ გქონდათ უკვე დაწყებული. ალ ველოდები, მე ველოდები იმ დროს, აი ახლა გაკეთდა მეზღაპრის სახლის პირველი სართული. და ბაღიც კეთდება. ბაღიც კეთდება, კი, სიყვარულის ბაღიც კეთდება და მეზღაპრის ბაღიც კეთდება. ძალიან დიდი დახმარება გამიწიეს მეგობრებმა. ქვა რაღაცები, ზოგმა მცენარეები მაჩუქა სუბსიდან, ყველა ძალიან დიდი მადლობა. ერთი სიტყვით, იცით რა არის? თავარია წამდეს და გჯეროდეს და მიუღწეველი არაფერი არა. მე მინდა ყველას მოგმართოთ, წამდეთ და გჯეროდეთ, მიუღწეველი არაფერი არა. გესმით ძვირფასებო, მიუღწეველი არაფერი არა. მე ვიცი რომ თქვენ ყველანი ყველაფერს შეძლებთ, სასიკეთო თქვენი ოჯახებისა, თქვენი ქვეყნისა, თქვენი ადგილის დედისა და წინაპრებისა. მიყვარხართ და გეფერებთ. და აუცილებლად თქვენს ნაწარმოებებზე ბოლო პერიოდში რა დაიწერა ბატონო პაატა? მე ვარ ბედნიერი კაცი იმ თვალსაზრისით, რომ დავწერე ბალადა პოემა ნიკოფსიიდან დარუბანდამდე სიყვარულის გზა. ეს არის, ნუ აი მე ვთვლი, რომ მარტო ამის გამო ყირდა დაბადება. მე ნამდვილად შემიძლია თქვა, არ ვამეტებ, არ ფიქროთ, რომ რაღაც ხიბლი და რაღაც. არა, უბრალოდ ეს არის 350-ით გარბენილი, ვისაც მანქანა გიყვართ ალბათ იცით რა არის ეს. უფრო ასო ბგერებში გავირბინე ეს ამ სისწრაფით, ვიდრე მანქანით, იმიტომ რომ ჩემი მანქანა ასო ბგერებია. და კიდევ ერთ თქვენს მეგობარს გვინდა რომ შევეხმიანოთ, გოჩა გაგნიძე ყოფს ჩვენს სატელეფონო ხაზზე. მოგესალმებით. რატომ ჩაუგემილეთ ასე? მე მინდა გითხრათ, ეს ადამიანი შერლოკ ჰოლმსიო? შერლოკ ჰოლმსიო? ასე მოგიხსენიათ? არა, ეს არის ადამიანი, აი უდიდესი გონების, აი ბედნიერია ერი, რომ აი ესეთი ადამიანი ყავს, რომელსაც შეუძლია აი რაღაც თვალებით, იმიტომ რომ იმ დროს როცა ხონსი მუშაობდა, სად იყო ეგეთი ბალისტიკური და ესეთი და ის, ხო, სად იყო და ისეთ რაღაცებს აკეთებდა, რომ ერთი სიტყვით დიდი კაცია და მე ბედნიერი ვიქნები თუ ერი და ბერი იმ განხრით, რა განხრითაც ის მუშაობს, დაინახავს. დაინახავს და ახლა ნახოთ ბატონი გოჩა რა სიტყვის თქვენზე. მოგესალმებით კიდევ ერთხელ ბატონო. ასეთივე ეპითეტებით შეგამკობთ თუ არა? გესმოდათ ალბათ ხომ, როგორ საუბრობდა თქვენზე? მოდით ახლა დავუბრუნოთ სამაგიერო, თუ კარგია. კარგია, რომ ესეთი კარგი სტუმარი ყავს, ბატონო შემოგულებოთ და მიესალმები. დავიწყოთ იქიდან, თუ ბატონ პაატაზე ვისაუბრებთ, უნდა დავიწყოთ იქიდან, რომ ბატონი პაატას სიტყვათა ლექსიკონში და თვითონ სხეულში დიდი ადგილი უჭირავს სიტყვა სიყვარულს და ასრულებს კიდევაც ამას. სიყვარულით იწყებს ადამიანი, როიწყვიან შეიძლება თავისი სიცოცხლეც და აგრძელებს ასე იმ
ნამაზი სიცოცხლის დასასრულამდე თავის აი ამ სიყვარულს რა. და ზუსტად ეს დიდი გრძნობა აკეთებს, რომ მას რომ იგი არის დრამატურგი, ატუცებულა ეს სიყვარული აკეთებს. ხატვარი, პოეტი, მუსიკოსი, ადამიანი, რომელიც ცდილობს სიყვარულიდან გამომდინარე შექმნას ისეთი რამ, რომელზედაც გაიზრდება ჩვენი ბევრი შთამომავლობა. აკეთებს აი წარმოიდგინეთ ზღაპრის სახლს, ეს რაც მოსანატრე და სანატრელია ყველა ბავშვისათვის, ხო? ზღაპარი ყველას მოგვეხსენება, რომ არის როიტყან უმტკივნეულო, შეიძლება დავარქვა ტყუილი, ესე მესმისნე. უმტკივნეულო. დიახ. ხო? რომელზეც ყველა ბავში და ჩვენს, ჩვენი თაობაც აღვიზარდეთ, არა? რა შეიძლება ისწავლოს ადამიანმა პაატა მოისწრაფიშვილის გაბატონო? ერთი გავიგეთ რომ სიყვარული. ეს თავის თავაცხებია, იმიტომ რომ ფეხადგმული სიყვარული. ბატონი პაატა მოისწრაფიშვილისგან ადამიანმა შეიძლება ისწავლოს ძალიან ბევრი რამ. ჯერ ესეთი უპირველესი რაც რომ ჩვენ ქვეყანას ცოტა აი ცუდად არ მინდა გამიგოს აუდიტორიამ და მსმენელმა რომ აი პატრიოტიზმი ცოტა მოიკოჭლოს იცი საქართველოში. და პაატას ეს ძალიან დიდ სულოვნებას შეუდას პატრიოტული სულისკვეთება. თვითონ პაატა აი როგორი ცით პატრიოტიზმულობა არ არის პატრიოტიზმი დაუშვათ ის რომ შექმნა ისეთი რამ რომ კაცობრიობას დაამახსოვრო შენი თავი. უბრალოდ ამის პატრიოტიზმი იმაშიც გამოიხატება რომ ეს კაცი გაბრაზებული არ უნახია მე მგონი არაფერი. აი ეს პატრიოტიზმია რომ უყვარს კაცობრიობა და უყვარს თავისი ერი და ბერი პატრიოტიზმულობა. კი ბატონო, ანუ დიდი გაქანების ადამიანი და მსოფლიო მასშტაბის ადამიანი, მსოფლიო ადამიანი. კი ბატონო, ყველაფერს თავი გავანებოთ, ხო? ეს ხო აი ძალიან ბევრმა საქართველოს მაცხოვრებელმა არის ის და ეს რა არის იცით მე არ ვაყენებ შეურაცხყოფას არავის უბრალოდ პაატას ისეთი რამე ისეთი გზა აქვს გავლილი რომ ეს ყველამ უნდა იცოდეს საქართველოში ეს ხმამაღლა უნდა ვთქვათ საერთოდაც მე მინდა გითხრათ ბატონიდან იერუსალიმში უფლის საფლავზე ფეხი ჩახვიდე ეს სიტყვით ადვილი სათქმელია პატრიოტიზმულობა მაგრამ აი თვითონ ამის შესრულება და საქმე და თვითონ აი ამის უბრალოდ გააზრება ძალიან ძნელია მე ესე მგონი. დედახმებით ნამდვილად. ძალიან დიდი მადლობა ბატონო გოჩა, გოჩა გაგნიძე ყავდა ჩვენ. ხო, შეზღუდულები ვართ. თუ გსურდათ რამის თქმა კიდევ გისმენთ ბატონო გოჩა. და აი რა არის იცით მე ჩამოთვალე პაატა რასაკეთებს და რისთვის იხსვის და იქ თავისი ხატრული ნიჭი პოეტური მაგრამ მე რა მინდა იცით თქვა რომ რა არის იცით ვიღაცას ეგონება პაატას ვინც არ იცნობს რომ ეს მოცლილი კაციაო მაგრამ აი რა არის იცით მე მინდა თქვა რომ პაატას ყავს შესანიშნავი ოჯახი კი ბატონო სამი შვილი და ჯერ კიდე სამი შვილიშვილი და ასე ვნახოთ რამდენი ეყოლება და მე პაატას უსურებ ძალიან დიდ წარმატებას როგორც თვითონ უანგაროდ რო აკეთებს ყველაფერს ხო ისე წარმატებას უსრულებ თავის მიზნების აღსრულებას. დიდი მადლობა ბატონო გოჩა. მშვიდობის დესპანია პაატა მოისწრაფიშვილი ისე უნდა გვეთქვა ჩვენ ეს აუცილებლად და ჩვენ ძალიან ცოტა დრო გრჩება. მსმენელს უნდა ჩვენთან გასაუბრება და მინდა გთხოვოთ ძალიან მოკლედ. ძალიან მოკლედ. მოკრძალებით, იმიტომ რომ მე მინდა ბატონო პაატა საუბრო ჩემთან დინმა გამომსმელმა ისეთი დახასიათება მიცა. ისეთი კარგი ჯერეგერდი ისე მშვიდად ვუსმენდი და არ ვიცოდი ვინ იყო ცოტა გვიან ჩავერთე ასეთი მოსაუბრე ასეთი პატრიოტი როგორც აღნიშნა წინა გამომსნელმა სამშობლოს აღარ ახსენებენ ჩვენთან არც ტელევიზიაში არც რაიმე გამოსვლებში და მე მივესალმები ძა მადლობა თქვენ ეკა რომ გაგვაცანით ასეთი ადამიანი ერთი შეკითხვა მაქვს სად მოღვაწეობს და მან ახსენა სუფსა რა აკავშირებს სუფსასთან მე ვარ მოისწრაფიშვილების მეზობელი თბილისში ცხოვრობ მაგრამ ამჟამად ორი დღეა ჩამოვედი და დამაინტერესა თუ გვაქვს კარგი იქნება მე ვარ ხაი ძალიან მოკლედ თუ შეიძლება ჩემო ძვირფასო ჩემო კეთილო ადამიანო ჩემი ძმა ლაშა დედილო პაპა
არიან დაგზალუნდი სუფსაში. ჩვენ იქედან მოვდივართ, მერე მოხდა ისე, რომ ეს სახლი გაიყიდა გარემოებიდან გამომდინარე. მე უბრალოდ ერთი რამე მინდა გითხრათ, რომ ჩემი მთელი ცხოვრება ესე აწყობილი: თბილისი, სუფსა, ბათუმი. ბათუმი, სუფსა, თბილისი. აი ამ სამებაში დავდივარ. კი ბატონო, და ჩვენ თავიდან ვისაუბრეთ ბატონი პაატას ხელოვნებისადმი დამოკიდებულებაზე, რომ ის არის მსახიობი და აქვს ალბათ რაღაცა ნოსტალგიის ნაპერწკალი და მოდი სამწუხაროდ ამ ნოსტალგიაზე ახლა ვეღარ ვისაუბრებთ. ჩვენ მაშინ ფაქტორის გაწევა ჩვენ გვინდოდა ფორტეპიანოს მიშდომოდა ბატონი პაატა, მაგრამ ამას ვეღარ ვახერხებ და მოდით ლექსად მაინც დავემშვიდობ. კი ბატონო, რასაც ავწერ, იმას ვხატავ. რასაც ვხატავ, იმას უკრავ. სხვა რომ არაფერი ცოცხლობ. სხვა რომ არაფერი ვსუნთქავ. სიყვარულის გარდა რა მაქვს? ტვირთი, როგორც ჯილდო დამაქვს. სიმღერით და ლექსით წავალ. ამ ქვეყნიდან იმ ქვეყანას. გეფერებით, მაგრათ იყავით. გაუფრთხილდით ერთმანეთს, გაუფრთხილდით ერთმანეთს. გადახედეთ ერთმანეთს, შეხედეთ ერთმანეთს. ხაზის რადიო.